Rosani Kwekana, Xaro Melitsa Kartolos Eurokavshiram de Vermi Uaz. Message Brussels dan tu sabotaji Sakutari Kwekanis in Armdet. Ina viziti șende, ca uare se bulia, da muki de buleva, sa Kartolos ta mi martebaș, ce ta seba, sa uare dotik neba, ma uare se spolos, da, se uare cum scamă procente în albatobit, clavic neba uare. Ertit li tadre, da, non se buli uari, Japari Zeoașa zice strulebit. Pesaris, ce o lebriu campania, imistuisem sunt Sakartvelo Mariam Armiros candidat statusi. Dadian სხვადასხვა დედაქალაქში ეწევიან ანტისახელმწიფოებრივ კამპანიას, რომ როგორმე შეფერხდეს კანდიდატის სტატუსის მოპოვება. Შეხვედრები უნგრეთის ხელისუფლების უმაღლეს წარმომადგენლებთან. ირაკლი ღარიბაშვილი ბუდაპეშტში ჩავიდა. გამართება ორმხრივი ეკონომიკური კომისია. ეკონომიკური საკითხების გარდა რა პოლიტიკურ მხარდაჭერას ელის საქართველო ვიქტორ ორბანის მთავრობისგან. უნგრეთი მხარს უჭერს საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების საკითხს. სამხედრო წვრთნები ბალისტიკური რაკეტების როლით. Putinma atomuri kuntabis demonstrireba daiqo. Sakhmeleto sahaero da sazgvao. Ruseti masirebuli birtuli dartqmis skemas amushaveps. Etershia kurieri 900-ze. Natia Lazashviltan da David Kakuliastan ertat. Კონოყრავთ კურიერ 900-ზე დღეს 26 ოქტომბერია გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. Am წუთებში ბუდაპეშტში ირაკლი ღარიბაშვილი ვიქტორ ორბანს ხვდება, თუმცა შეხვედრა ჯერ არაოფიციალურია. Პირველი კონტაქტი ვახშამზე შედგა, მათი საუბრის ოფიციალური ნაწილი კი ხვალ დაიწყება. ეკონომიკური საკითხების განხილვის გარდა საქართველოს უნგრეთისგან პოლიტიკურ მხარდაჭერასაც ელის ევროკავშირის შიგნით პრიორიტეტებზე ვიქტორ ორბანის განსხვავებული პოზიციის მიუხედავად, უნგრეთი ის სახელმწიფოა, რომელიც საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას მუდმივად უჭერს მხარს. Urbantan Haribashvili spirispir shekhvedris garda dagegmilia shekhvedrebi gapartoebuli formatitsats sakartvelos premieri ungretis dedakalakshi samtavrobota shoriso ekonomikuri komisiis sxdomashits miigebs monatsileobas. Is Budapeshtshi dghis pirvel nakhivarshi chaprinda da uke shekhvda parlamentis spikers. Ori kveqnis urtiertobebis gaghrmoeba sakartvelos euroatlantikuri archevani da rusetis agressia ukrainashi am qolaferze Budapeshtshi da Tbilisi ori dghis ganmalobashi isaubreben. Budapeshtshi mushaobs chveni Evropis biuro, Tamar Nutsubidze akhla pirdapir etershi gvetqvis ras sakhis politikur mkhardaqeras elodeba Orbanis khelisuflebisgan Sakartvelo da ra ikneba khom mtavari pirispir shekhvedraze. David imit rom am წუთებში საქართველოს პრემიერ მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს ოფიციალურ სადილზე თავისი უნგრელი კოლეგა ქვეყნის პრემიერ მინისტრი ვიქტორ ორბანი მასპინძლობს. Რაც შეეხება მოლოდინებს, უნგრეთი ტრადიციულად მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ამ თემაზე სხვათაშორის განცხადებები არაერთხელ გაკეთებულა ქვეყნის საგარეო უწყებისგან და ახლაც სწორედ აი ამ ოფიციალური ვიზიტისას ყოლას აქვს მოლოდინი რომ უნგრეთი კვლავაც დააფიქსირებს ამ პოზიციას და იქნება გაკეთებული მხარდამჭერი განცხადებები, მით უმეტეს რომ თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს რომ საქართველო ახლა ელოდება კანდიდატის სტატუსს და ასევე იმ ნიში მიღებული იყო ისტორიული გადაწყვეტილება და ჩვენს ქვეყანას ევროპული პერსპექტივა მიენიჭა. Რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის ოფიციალური ვიზიტის პირველ დღეს პრემიერმა ეს სამუშაო დღე დაიწყო საკანონმდებლო ორგანოში ირაკლი ღარიბაშვილი დელეგაციის წევრებთან ერთად უნგრეთის პარლამენტის სპიკერს შეხვდა. Ამ შეხვედრაზე და მოლაპარაკებებზე საუბრის ძირითადი თემა იყო ორი ქვეყნის პარლამენტების ურთიერთობა და უფრო მჭიდრო კავშირი სწორედ საკანონმდებლო ორგანოებს შორის. Გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ასევე საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქართულმა მხარემ უნგრელ კოლეგებს მიაწოდეს ინფორმაცია თუ როგორ მიმდინარეობს 12 პრიორიტეტის შესრულება. Საუბრის თემა იყო ასევე რეგიონში არსებული ვითარება, უსაფრთხოების საკითხები, ეკონომიკური საკითხები. პრემიერ-მინისტრმა სპიკერს მადლობა გადაუხადა საქართველოს მხარდაჭერისათვის და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერისათვის და ასევე საუბარი შეეხებოდა იმას თუ რა ვითარება არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. დღესვე პრემიერ-მინისტრმა ქართული დელეგაციის წევრებთან ერთად გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო და აი ეს ძირითადად დღევანდელი დღე სწორედ აი ამ შეხვედრებს დაეთმო. ოფიციალური ვიზიტის პარალელურად ასევე არის დაგეგმილი საქართველოს და უნგრეთ შორის არსებული სამთავრობო ეკონომიკური კომისიის მორიგის ხდომა. ეს კომისია 2013 წლიდან ფუნქციონირებს.
Premier-ministrul oficial vizită Parlamentul și gaimerte bar ormchivi economicuri comisia romlis Parlamentul cu un tânăm şomlobis schadescom imartule bascanui xilat canse cu trebuie tăxanici naviaro mîm din aretzal sorfe aneşori sau cebruna orger gaizarda es xasusams gaftiu revoluție tobeps economicis imartule de bunbreța de sacarfolos şoris aseve cu un movaftinet xanzui malapare care bicișem de investiție bistatse de agiare bicișe sahep şetăxme bar romelit carcol de procedură bicișem de oficială dansul de bar dat fiște და დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სტრატეგიული თანამშრომლობის შეთანხმებაც ხელს შეუწყობს ქვეყნებს შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს კიდევ უფრო გაღრმავებას. Premier-ministrul oficial urmează vizită ungrăci ordres gagzeldeba Budapesti საერთაშორისო aeroportului. Dres cartuli delegației oficialuri dăcuedri ceremonia gaimarta da delegația cu atașii dres pirul nașevarși chamovida ungretim xarsuțe să cartulostuș candidat statusis minice bas ungretim xarsuțe să cartulost natoși gătăuriane bas amasambob să cartulost rulu plebianielci zaza gogsadze romelmaz aseve agnishnarom es oficialuri viziti, kide upro gaumjobesebs da tanamshromlobis axal etapze gadaiqvan sakartvelosa da ungretis urtiertobebs. Ungreti aktivuri mkhardaçeria saerteshorisu asparezze sakartvelos aktivuri mkhardaçeria is mkhars ucher sakartvelos territoriu unklianovas sakartvelostvis Eurocavșeris candidati, ქვეყნის statusis მინიჭების საკითხს, მხარს უჭერს საქართველოს NATO-ში გაწევრიანებას და ეს ვიზიტი რასაკვირველია ამ მხარდაჭერას კიდევ უფრო მაღალ რანგში და საფეხურზე აიყვანს. Საუბარი იქნება ეკონომიკურ საკითხებზე, რაც უთუოდ ხელს შეუწყობს ორ ქვეყნას შორის არსებული დიდი ეკონომიკური პოტენციალის კიდევ უფრო განვითარებას და კიდევ უფრო გამოვლენას და განვითარებას. Ისიც საგულისხმოა, რომ ამ ვიზიტის paralelurat, გაიმართება საქართველოს უნგრეთს შორის არსებული სამთავრობოს შორის ეკონომიკური კომისიის მორიგის ხდომა. Დილასკი გამართება ირაკლი ღარიბაშვილისა და ვიქტორ ორბანის ოფიციალური შეხვედრა, რის შემდეგაც მხარეები გეგმავენ რომ გააკეთონ განცხადებები. Მადლობა, ეს იყო ჩვენი პირდაპირი ჩართვა ბუდაპეშტიდან. თამარ ნუცუბიძე საუბრობდა ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტზე. Kide verti Europoli voiași și să cheamă amgerat să următ opoziției, să armat care le zărom la bici Bruxelles, dar de a prunde opoziției naționale magazat cu telebam de ertiți li te adreiți să rauerdic să gamoi tan se Eurocomisia. Și apar de vașa zis două tiați care le zărom cola per să rasați o cneba turmeti puncte și sunt le bici egidi ta că te sparsia, te storit amito marcea modis de gember și să cartul și Eurocomisia și pase bici comisia. Zurab girci ja parize da vașa de un tros, eu tmozat schamet procent iar și zusti tam i se berăm să cartul o cli zbolos ca indate cu agri status vermi. Orosnebi vart, orma opozicionerma ეს დასკვნა ევროპარლამენტში შეხვედრების დროს გამოიტანა, თუმცა არც ერთი მათგანი არ ამხელს კონკრეტულად ვინ დაამძიმა ისინი ნეგატიური მოლოდინებით. ბრიუსელიდან დაბრუნებული გირჩის და სტრატეგია აღმაშენებლის განცხადებები ქართული ოცნებისთვის ოპოზიციის ფართო მასშტაბიანი კამპანიის ნაწილია. Საბუტაჟი ქვეყნის წინააღმდეგ, ეს არის მართველი პარტიის შეფასება. Vini ziarepsi, Japarize Vashazis, Cinasar, Sheknul, Negati, Urgan, Scobeb, Standard, Cine opoziția și da vize, da, nu bita arcelep, sau ripoliticos, informația strom, Bruxelles, Pilis, Lisbolos, Itel, Barat, Sucurep, Șota, Palavandișuri sau Grups. Zurab Japarizem da Gheorghe Vashazem, cu estrom, isini șehne, naldes prezidenți, romelit, mati, politicuri, partie, bis partneri, am Europul Parlament, ci tumsa, concretul ad Eurocomisia și Vistan Gamartes, șehne, drada, vinut, hramat, romertit, listau de sacartul, overmigheps, candidati status, gergerobit, cula, ucnobir ceba. Miuheda, vatamisa, isini amtkicevenov, aukt, sando, informația romlis, mihed, uitați, sacartulos, eurointegrații, zgzaze, garcoului probleme, bișehneba, racheheba, სხვა ოპოზიციურ პარტიებს დღეს მათამ განცხადებებს დიდი გამოხმაურება არ მოხოლია, ერთადერთი კრიტიკული შეფასება მოვისმინეთ კოლეგების მიმართ, ეს არის კლავ გირჩი, ზურა ჯაფარიძის ყოფილი თანაგუნდელები ამბობენ, რომ პოლიტიკოსები, რომლებიც არ იღებენ მონაწილეობას ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებაში, ანუ არ მონაწილეობენ საპარლამენტო ჯგუფების მუშაობაში, მსგავს საკითხებზე საუბრისას თავს უნდა იკავებდნენ, რადგან მათი პოზიცია არის არარელევანტური. Ეხება
martel gunz cartul ot nebași. Dres, kide vertel tkves, rom opoziției națiile emsahureba rusul sakmes da isini mizan mimartulat tadian europul structurebși sakutar lobbisteptan ertat da qvelaper saketeben imistvis rata sakartvelom kartuli otsnebis khelisuflebis pirobebși ar miigos candidati kveqnis statusi, tumca miuhedavat amisa dres kartuli otsnebis წევრებმა თქვეს ისიც, რომ გაგრძელდება პროცესი და ქვეყანა საკუთარ სტრატეგიულ ინტერესს აუცილებლად დაიკმაყოფილებს. Ეს არის ჩვეულებრივი ფართო მასშტაბიან გაშლილი კამპანია იმისთვის, რომ საქართველოს არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მართველი გუნდი ზურაბ ჯაფარიძისა და გიორგი ვაშაძის ბოლო ევროპულ ვოიაჟს აფასებს. Საუბარია ბრიუსელში გამართულ შეხვედრებზე, რომლის დასრულების შემდეგაც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამტკიცებენ, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს. სახელისუფლებო პარტიამ დღეს ოპოზიციის ნაწილი რუსული ინტერესების გატარებაშიც დაადანაშაულა. ლიდერების აზრით, ოპონენტების უმრავლესობა მზადაა სახელმწიფო ინტერესებზე მაღლა, ვიწრო პარტიული მისწრაფებები დააყენოს. Logica ar შემდეგი, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება ქვეყნისთვის, ეს იქნება ხელისუფლების გაძლიერება, ხოლო ყველაფერი რაც აძლიერებს საქართველოს ხელისუფლებას, მათი გადმოსახედიდან არის ცუდი, ვინაიდან მათ სურთ ერთადერთი რამ, შეასუსტონ ხელისუფლება. ევროპაში ჩადიან, იქ ამბობენ, რომ სტატუს ნუმისცემთ საქართველოს, ხოლო საქართველოში როცა ჩამოდიან, ამბობენ, რომ საქართველო ვერ მიიღებს სტატუსს. რადიკალური ოპოზიცია საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ აკეთებს პირდაპირ რუსულ საქმეს და რუსული საქმეა, როდესაც ჩვენ საერთაშორისო მედიით გამოდიხარ და მთელ მსოფლიოს უმტკიცებ, რომ საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში გამართულ შეხვედრებზე დღეს სტრატეგია აღმაშენებელის ლიდერმა კიდევ ერთხელ ისაუბრა გიორგი ვაშაძე, რომელიც რეკომენდაციების შესასრულებლად შექმნილ საპარლამენტო ჯგუფებში არ მონაწილეობს, ამბობს, რომ ხელისუფლებას ევრორეკომენდაციების გათვალისწინება არ უნდა. ვაშაძე არ განმარტავს კონკრეტულად ვის შეხვდა და კერძოდ ვისგან მიიღო ეს ინფორმაცია ბრიუსელში. ჩვენ შეხვდით ევროკავშირის აღმასრულებელი რგოლის წარმომადგენლებს. წინა ვიზიტის შემდეგ გაუარესებულია დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებაში და ეს არის ქართული ოცნების გამო. Თავარი პრობლემა არის, რომ ვერანაირ პოლიტიკურ ნებას ვერ ხედავენ ქართულ ოცნებაში, რომ მათ რამის გაკეთება უნდათ. Კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ნეგატიურ მოლოდინზე კურიერთან ზურაბ ჯაფარიძემაც ისაუბრა. გირჩი მეტი თავისუფლების თავმჯდომარე ამბობს, რომ ამის შესახებ ევროსტრუქტურების დერეფნებსა და ოთახებში უთხრეს. ჯაფარიძის თქმით, პარტნიორებს დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებების არ სჯერათ. პასუხისგებლობა ხელისუფლების არნების შემთხვევაში სავარაუდოდ იქნება შეფასება მომავალ წლის ბოლოს, რომლის წერაც დაიწყება თებერვალ-მარტში და ასევე 95%-იანი ალბათობით კლავ იქნება უარი. რიგ პუნქტებთან მიმართებაში ისინი უყურებენ არაუბრალოდ მოხდება თუ რა რაიმე საკანონმდებლო ცვლილება, არამედ დროში აპირებენ დაკვირვებას. ყველაზე მწვავე ზურაბ ჯაფარიძე დღეს ყოფილმა თანაგუნდელებმა გააკრიტიკეს. გირჩის აზრით, ვაშაძე ჯაფარიძის მხრიდან ევრორეკომენდაციების შესრულების პროცესის კრიტიკა უადგილოა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ევროპელების მოწოდების მიუხედავად ისინი სამუშაო ჯგუფებში არ ერთვებიან. ევროპელი პირდაპირ ეუბნებოდნენ არაერთხელ ვარ შემსწრეა, რომ შედით სამუშაო ჯგუფებში, მიიღეთ მონაწილეობა და იქ გამოჩნდეს ვის უნდა მართლა და ვის არ უნდა 12 პუნქტი შესრულებო. როდესაც ეს ხალხი წუხილს გამოთქვავს იმაზე, რომ პროცესი ისე მიდის, რომ სავარაუდოდ ვერ მიიღოთ კანდიდატის სტატუსი, ცოტა ფარისეულობა მგონია. ოპოზიციის ნაწილი სკეპტიკური განცხადებები საპარლამენტო უმრავლესობაშიც გააკრიტიკეს. კანონმდებლების აზრით, ოპოზიცია ევროინტეგრაციის გზაზე წინ გადადგმულ ნაბიჯებს არა სახელმწიფოს, არამედ მართველი პარტიის წარმატებად აღიქვამს, რის გამოც მზადაა პროცესის შესაფერხებლად ლობისტებთან ერთად ქვეყნის დისკრედიტირება თავად მოახდინოს. მაშინ, როდესაც მართველი გუნდი ყოველდღიურად მუშაობს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებაზე, რადიკალური ფრთის წარმომადგენლები დადიან სხვადასხვა დედაქალაქში ევროპის და ეწევიან ანტისახელმწიფოებრივ კამპანიას, რომ როგორმე შეფერხდეს კანდიდატის სტატუსის მოპოვება. ცდილობენ ისინი შეცდომაში შეიყვანონ და აწვდიან არასწორ ინფორმაციას. შემდგომში ჩამოდიან და ამბობენ, რომ თითქოს და ქართული ოცნების ბრალეულობა არის ეს ყველაფერი, მაშინ როდესაც სწორედ აი ასეთი პოლიტიკა არის პირველ რიგში მთელი ამ პროცესის დამაზიანებელი. ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესასრულებლად საკანონმდებლო ორგანო უკვე რამდენიმე თვეა მუშაობს. პარლამენტი ყველა მითითების საკანონმდებლო იმპლემენტაციას წლის ბოლომდე გეგმავს.
Ჯაფარიძე ვაშაძის ევროპული ვოიაჟი და უკიდურესად პესიმისტური პროგნოზები საქართველოს ევროპულ მომავალზე, ასევე რამდენად მზადაა ქართული ეცნობა წლის ბოლომდე ჩააბაროს გამოსვლა. ამ და სხვა მნიშვნელოვან პოლიტიკურ თემებზე საუბარი უკვე ღამის კურიერში გაგრძელდება. ნინო შუბლაძე ახლა თავად გვეტყვის, თუ ვინ იქნებიან მისი გადაცემის სტუმრები. ნინო, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ბრიუსელიდან დაბრუნებული ოპოზიცია ამბობს, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს. მართველი ძალა კი მიიჩნევს, რომ ოპოზიციის მიზანია ქვეყანამ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში წარმატებას ვერ მიაღწიოს. ურთიერთბრალდებები გრძელდება რეკომენდაციების შესრულების პროცესში, არადა საზოგადოება კონკრეტულ შედეგს ერის. როგორ მიმდინარეობს სასამართლო რეფორმა? აირჩევს თუ არა სახალხო დამცველს ქვეყანა და რას პასუხობს მართველი ძალა პარტნიორების კრიტიკას? სად არის საქართველო ევროკავშირის წევრობის გზაზე? ოპოზიცია და ხელისუფლება გვეყოლება დღეს გადაცემაში. ბადრი ჯაფარიძე, ლელოს ლიდერი და გიორგი ვოლსკი, პარლამენტის ვიცესპიკერი უპასუხებენ ღამის კურიერის კითხვებს. ჩვენ ზუსტად კურიერის დასრულებისთანავე დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ. მადლობა ნინო, დაელოდეთ ღამის კურიერის პოლიტიკური ток-შოუ. ღამის კურიერი ზუსტად 10 საათზე დაიწყება. ჭექა ქუხილი, ანუ მასირებული ბირთული დარტყმა, ასე დაარქვა კრემლმა რუსეთის სტრატეგიული ძალების სამხედრო წვრთნას, რომელიც ბალისტიკური რაკეტების გასროლის ფონზე მიმდინარეობს. პუტინმა ბირთული კუნთების დემონსტრირება დაიწყო. უკრაინული ბინძური ბომბის მითის შექმნიდან ნორდღეში რუსეთმა ბალისტიკური რაკეტები გაისროლა. კამჩატკის პოლიგონიდან იარსი და ბარენცის ზღვაში მცურავი წყალქვეშა ნავიდან რაკეტა სინევა. წვრთნებში ასევე მონაწილეობს შორეული ავიაციის ორი სტრატეგიული ბომბდამშენი, რომელიც ფტოსანი რაკეტების მატარებელია. ყველა რაკეტა მიზანს მიაღწია. რუსეთის ბირთვული ძალების პატაკი თავად პუტინმა ჩაიბარა, რომელიც სიტუაციური ცენტრიდან ხელმძღვანელობდა სპექტაკლს სახიფათო დადგმაში, რომლითაც მოსკოვი დანარჩენ მსოფლიო საშინებს. მონაწილეობენ რუსეთის სახმელეთო, საჰაერო და საზღვაო ძალები. დანარჩენი მსოფლიო კი ცდილობს სულ უფრო მეტი შეიარაღება მიაწოდოს უკრაინას, რომელიც პუტინმა შესაძლოა საკუთარი ბირთვული შესაძლებლობების საცდელ პოლიგონად გამოიყენოს. საუბრად კი მის მიერვე მოგონილი ბინძური ბომბი აქციოს. რუსეთი მესამე დღეა ბინძურ ბომბზე ლაპარაკობს. ოკუპანტი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი უკრაინის ეგრეთ წოდებული პროვოკაციული ჩანაფიქრების შესახებ ამჯერად ჩინეთს და ინდოეთს აფრთხილებს. აგრესორი ქვეყნის მეთაური კი საკუთარ მოსახლეობას. ნათლად ჩანს შეერთებული შტატების დამოკიდებულება მისი სატელიტების მიმართ. უკრაინის ტერიტორია აქციეს პოლიგონად სამხედრო ბიოლოგიური ექსპერიმენტებისთვის. ახლა კი იარაღით ამარაგებენ, მათ შორის მძიმე იარაღით. თვალს ხუჭავენ იმაზე, რომ კიევი ბინძური ბომბის გამოყენებას გეგმავს. განცხადება პუტინმა ბირთვული სწავლების მიმდინარეობის პარალელურად გააკეთა. მასშტაბური სწავლება, რომელმაც რუსეთში სტარტი დღეს აიღო, სახმელეთო, საზღვაო და საჰაერო კომპონენტებს მოიცავს. მანევრების იმიტირებული სცენარი მტრის იერიშის შეკავებას გულისხმობს. რეალობა კი რადიკალურად განსხვავებულია. უტევს ოკუპანტი ქვეყანა, ძირითადად სამოქალაქო ობიექტებს. სამი დაშავებული და ორი დაღუპული, მათ შორის ფეხმძიმე ქალი. ღამის განმავლობაში საოკუპაციო ძალამ იერიში ქალაქ დნეპრზე მიიტანა. რუსულმა არმიამ ბენზინგასამართი სადგური ააფეთქა, რამაც ძლიერი ხანძარი გამოიწვია. აგრესორი ქვეყნის შენაერთები უკვე მეორე დღეა აქტიურად უტევენ დონეცკის ოლქს. ის ღამის განმავლობაში 15 ჯერ დაიბომბა. განადგურებულია 19 საცხოვრებელი სახლი და ელექტროგადამცემი სისტემა. დაიღუპა 7, დაშავდა 3 ადამიანი. კიდევ ერთი მშვიდობიანი დაიღუპა სოფელ დროშკოვკის დაბომბვის დროს. აქ ცეცხლი კოლეჯის შენობას და საცხოვრებელ სახლებს გაუხსნეს. ტერმა 5 სარაკეტო და 30-მდე საჰაერო დარტყმა განახორციელა. მტრის თავდასხმის ქვეშ 40-ზე მეტი დასახლებული პუნქტი მოხვდა. უკრაინის ტერიტორიაზე სარაკეტო დარტყმისა და უპილოტო საფრენი აპარატების გამოყენების საფრთხე კვლავ რჩება. მტერმა დაბომბა სივერსკის, სლობოჟანსკის, კუპიანსკის, ლიმანსკის, ბახმუტისა და ზაპოროჟიეს მიმართულებები. იბომბება სუმის ოლქიც. ბოლო 24 საათის განმავლობაში რუსულმა ჯარებმა ცეცხლი მინიმუმ 100-ჯერ გახსნეს. მასშტაბური იერიში მიიტანა საოკუპაციო ძალამ ბელგოროვკაზე, დასახლებაზე, რომელიც უკრაინელმა სამხედროებმა დაახლოებით ერთი კვირის წინ გაათავისუფლეს. ღამის განმავლობაში მტრის მიერ ნასრალმა ჭურმა მამაშვილი იმსხვერპლა. უმისამართოდ ესვრიან იმ ტერიტორიებს, რომლებიც ჩვენმა ბიჭებმა დაიბრუნეს. ისინი აგონიაში არიან. უკანასკნელ დღეებში უხმა ნალექმა ტექნიკის გადაადგილება გაართულა, მაგრამ უკრაინელ დამცველებს ვერაფერი შეაჩერებს. შეუჩერებლად მიიწევენ უკრაინელი სამხედროები სამხრეთის მიმართულებით. ღამის განმავლობაში ავიაცია მიარაღის და ტექნიკის კონცენტრაციის 17 ზონას დაარტყა. განადგურებულია ოკუპანტების საზენიტო სარაკეტო სისტემების ორი პოზიცია. აფეთქებულია მტრის 5 უპილოტო საფრენი აპარატი.
Sami profesori da ertic droebit umushevari sahalkho damtsvelobis 4 kandidats deputatebi amjerat 9 saatis ganmavlobashi usmenden. Adamianis uplebata datsvis komitetze mimnare gasaubrebas dges kamatis da mtsvave kitkhobis gareshe archaulia. Isave rogorc gushin dgesats ombudsmenobis kandidatebs ganmartebobis gaketeba tsarslushi gaketebul ganxadebebsa da socialur kselshi datserul statusebze mouziat. 4 kandidatnan romsas dges deputatebi usmenden 2 evropeli socialistebis tsardgenelia tumtsa Pridon Injias pta sakutar rcheulebtan gasaubrebas arts ki dastre. Ilia Ceaucioazi Sahalobis Darbaș și Drăsarieli Oara Samtarobo organizație Bistuis Gangut Nili Sectoriț. Gans Hobit Gușin de Litris Ganroț, Săs Parlament și Sără de NGO Bișerceului, ca în data Bismos Menam im din Arabda. Adamini Suplebata dat Suis Comitet de Drăs Mihail Sarjolazem, opoziționerii colegi Gans Saciucariț Miro, Nato Ceidem, Comitet Istauș Domare Schudoma Zehmauris Gasa Neitrale Blad Zarigadasca. Atitudini ძალიან ცოტა, ამიტომ მე მოვიტანეთ ჩემი წიგნები, რომელსაც ახლა უბრალოდ დაგირიგე. Რა გაუკეთებიათ და რის გაკეთებას აპირებენ? Კანდიდატების ნაწილისთვის საკუთარი აკადემიური ბიოგრაფიის და ხედვის წარსადგენად რეგლამენტით განსაზღვრული დრო საკმარისი არ აღმოჩნდა. Ადამიანის უფლებების დაცვაზე ზოგმა ბევრი ილაპარაკა, ზოგმა ნაკლები. Კანდიდატებზე უფრო მეტი კი დარბაზში მსხდომებმა მას შემდეგ გაიგეს, როდესაც კითხვა-პასუხის რეჟიმი დაიწყო, თუმცა მხოლოდ დეპუტატების მონაწილეობით. Ara samtavrobo organizatsiebi dghevandel gasaubrebebs arts dastrebian. Samtsukharot sva kandidatebi kushintlebis garda rogorc chen samokhalko sazogadvebas ar aqs interesi. Sxdomas romelsats mkholod politikuri partiebi estrebodnen kamatis gareshe archaulia. Pirveli shelaparakeba komitetis taumshdomaresa da natsionaluri mozdraobis deputat choris archevnebtan dakavshirebit dasmul shekitvas mokhva. Akvirdebit mat choris archevnebs. Dia. Დაახლოებით როგორია დინამიკა ამ მიმართულებით, აი ბოლო წლების გამოცდილება წინა წლებთან შედარებით? Იყო უფრო რეპრესიული პერიოდები არჩევნების, ტოტალური შიშის და დაშინების პერიოდები. Კალბატონეკა, ნუ მისცემთ უფლებას საკუთარ თავს, რომ სადღაც რაღაცებზე მაღლა დადგეთ და პროცედურას პატივი არცეთ. Არ არის თვითმიზანი, კითხარო და ამისო, მაგრამ აი სასიკეთო ტენდენცია გაუმჯობესებული პირობების რაზე დაყრდნობით შეაფასეთ. Წინა ხელისუფლების პირობებში ეს დაშინება და რეპრესია იყო ბევრად ბრუტალური. Წინა ხელისუფლების არჩევნების გათვალისწინებით და ამ ხელისუფლების არჩევნების გათვალისწინებით მე მსხვერპლი არ მახსოვს. Მაგრამ არის ხალხი, ვისაც ახსოვს. Ნაციონალური მოძრაობის ფრაქციისგან კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს სიმბოლური საჩუქარიც მიიღო. Ეს მას შემდეგ, რაც მიხეილ სარჯველაძეს დეპუტატებისთვის რეგლამენტის შეხსენება რამდენჯერმე დასჭირდა. Მისი მხრიდან გამოხატვის კონკრეტული ფორმა კი ოპოზიციისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. Კითხვაზე პასუხი არ მიიღია დროის უკმარესობის გამო. Ერთი წუთით ბოდიში ხიხთით, ერთი ხელს ნუ ურტყამთ ბატონო მიხეილ. Დაბა ხო შეიძლება ისეთ ყურადღებას რო ვერ მივექცეთ ვერც ხმისაწევით, მაპატიეთ თუ ნერვებმა მიმყუნა. Პატარა ზარი. მინდა თქვენგან მოგცეთ, ოდესაც მოინდომებთ კოლეგების ყურადღების მიპყრობას, გააცკარუნოთ. Რომ ქონოდა სხვათაშორის ეს ნივთი, რა კარგი იქნებოდა რომ მართლაც ამით ვისარგებლებით და უფრო შეიძლება უფრო ლამაზად გამოჩენილიყო ეს ყველაფერი. Deputatebs shoris dapirispirebis garashe chaiara meore kandidatis Sofio Demetrashvilis mosmena. Tumtsa kamati mokhva mastan dasmul shekitkhvebs. Radozit miichnebt ro sxeuli tkveni sakutreba. Rom nakhot rom adamiani ikhchoba tkveni sxeuli magdos tkven gvekutnis. Sheileba miigo gadatsqvetileba ro es adamiani gadavarchino, mara sumetsodineba ro sxeuli mas ekutnis. Ki baton. Analogiurat sxeuli gvekutnis individebs. Sasatsilura. Ხელი მოაწერეთ პეტიციას, რომლის სათაური იყოს გადადგეს ღარიბაშვილი და შეიქმნას ეროვნული თანხმობის მთავრობა. განაცხადის გავრცელება არ იყო იმ ფორმით, რა ფორმითაც შემდგომ უკვე სამოქალაქო საზოგადოებაში გაჟღერდა. Ანუ თქვენ დღეს ემიჯნებით იმ პეტიციის ბრჭყალებში სულისკვეთებას? მიმაჯნებობაში დავინახე, რომ თითქოს რეალობა შეიცვალა იმის მერე და იქ რაღაც არ ქონდათ სწორად. რა თქმა უნდა, რამდენად ობიექტურად აფასებს ფაქტებს, საკუთარი მიუკერძოებლობის მტკიცება მოუხდა სხდომაზე კიდევ ერთ კანდიდატს, თინათი ნერქვანიას. Მასთან უმრავლესობის დეპუტატებს კონკრეტული შეკითხვები ჰქონდათ, ვინ არის ოლიგარქი და პოლიტპატიმარია თუ არა მიხეილ სააკაშვილი. პოლიტპატიმარი არის თუ არა ექს-პრეზიდენტი, ძალიან რთული სათქმელი. გირგვიანის საქმეზე შეწყალების უფლებამოსილების განხორციელებისას ჩარევა პრობლემატურია, ეს არის აბსოლუტური პრეროგატივა პრეზიდენტის. ერთი წუთი, რომელი кейსიც გინდა ის აიღე. არის თუ არა პოლიტიკური პატიმარი? თუ მხოლოდ ამ кейსია საუბარი, ჩემთვის პოლიტპატიმარი გამოდის ამ შემთხვევაში. რომ შევაჯამოთ, დავით კეზერაშვილი თქვენ მიგაჩნიათ ოლიგარქად,
Betono? David Kezerashvili. Kven migachnet oligarkat. Bidzina Ivanishvilitan mimartebashi, romelis. Po Bidzina Ivanishvilis ra chexeba. Mecenatobit dakavebuli da mis sakmianoba ukavshireba khvelmokmedebas, is ver ikneba ayam obiectului să zâmbim bine oligarcat micșneu. Tu oligarci ar fi să-ți aghuți are criminaluri care mai au lupis pule, da asta vechi ar tuli politica și da can cadar tuli răgătese a politicul procese și amas verghe da bizină, pardon bizină Ivanishvili sacme. Ყველაზე ხანმოკლე აღმოჩნდა გასაუბრება დღის ბოლოს ომბუდსმენობის კანდიდატ ევგენია თავაძესთან. Კითხვები მასთან ძირითადად ზოგად პრიორიტეტებთან დაკავშირებით დაისვა. Ფემიციდი, რომელიც პრობლემა არის და გამოწვევა არის ჩემი აზრით ჩვენს ქვეყანაში. Თქვენ როგორ ფიქრობთ, სახალხო დამცველის როლი რა შეიძლება იყოს ამ პრობლემის მოგვარებაში? Ეს არის აქტიური ფიგურა, რომელიც ზალადობის მსხვერპლს ეხმარება არა მარტო ნორმატიული აქტით, დოკუმენტით, არამედ ეკონომიკური თვალსაზრისით. Გასაუბრებები ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე უკვე მეორე დღეა გრძელდება. Მიმდინარე კვირაში დეპუტატებმა კიდევ 12 კანდიდატს უნდა მოუსმინონ. Da, Brusselis, kidev ertī rekomendācija, romelīts līdz bolomde unda šesrūdes. Antikorupcijuli kanoni, romelīts samūšao džgupi samtvis ganolobaši mūšaobda praktikulad mzadaris, tumca mas ukve ghqavs mocinaamdegeebi. Opozicijis udidesi naqilistvis miugebelia kanonshi chaqerili ertī punkti, romelis mikheitats antikorupcijuli biuros khemzvonels premier-ministri danishnavs. Ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ ასეთ შემთხვევაში ეს ანტიკორუფციული ორგანო მთავრობისგან დამოუკიდებელი ვერ იქნება. Ქართული ოცნება ისევ პოლიტიკურ სპეკულაციაზე საუბრობს და ამტკიცებს, რომ საკანონმდებლო ინიციატივა სრულად აკმაყოფილებს ევროკომისიის რეკომენდაციას. თითქმის დასრულებულ კანონპროექტთან ერთად პარლამენტში უკვე ამ საკითხზე კიდევ ერთი პროექტი შევიდა. ოპოზიციის ნაწილი თვლის, რომ ბიუროს მომავალი ხელმძღვანელი არა პრემიერმა, არამედ პარლამენტმა უნდა დანიშნოს. Შეიქმნება საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ანტიკორუფციული ბიურო. Მეოთხე პუნქტი 12 რეკომენდაციიდან. Მართველმა პარტიამ პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილებები უკვე დააინიცირა. Სამუშაო ჯგუფის თითქმის სამთვიანი მუშაობის შემდეგ სახელისუფლებო გუნდმა ანტიკორუფციული ბიუროს შექმნის გადაწყვეტილება მიიღო, რომლის მთავარი მიზანიც კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა იქნება. ბიუროს ხელმძღვანელს პრემიერ-მინისტრი დანიშნავს, კანდიდატებს კი მას კომისია ღია კონკურსის საფუძველზე წარუდგეს. ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი თანამდებობაზე 6 წლის ვადით დაინიშნება და ის ანგარიშვალდებული პარლამენტის და უცხებათა შორის ანტიკორუფციული საბჭოს წინაშე იქნება. ანტიკორუფციული ბიურო ზედამხედველობას გაუწევს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ზოგადი პოლიტიკის განმსაზღვრელი დოკუმენტისა და საქართველოს ეროვნული ანტიკორუფციული სტრატეგიის შესრულებას. აღნიშნული ბიურო კოორდინაციას გაუწევს სათანადო ორგანოების, ორგანიზაციებისა და თანამდებობის პირების საქმიანობას. ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის კანდიდატურებს შეარჩევს სახელმწიფო უწყებებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების მონაწილეობით შექმნილი საკონკურსო კომისია და თანამდებობაზე დასანიშნად წარუდგენს საქართველოს პრემიერ-მინისტრს. Სწორედ ეს პუნქტი გახდა ოპოზიციის ნაწილის მხრიდან კრიტიკის მთავარი საფუძველი. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ თუ ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელს მთავრობის მეთაური დაამტკიცებს, ის დამოუკიდებელი ვერ იქნება. ოპოზიციის ნაწილს მიაჩნია, რომ რეკომენდაციებთან შესაბამისი არა ქართული ოცნების, არამედ მათ მიერ შემუშავებული პროექტია. Თუ არსებული სახით დარჩება, ჩვენი მხარდაჭერა არ იქნება, იმიტომ რომ არ იქნება ისეთი ქმედითი, ისეთი ეფექტიანი, ისეთი შედეგის მომცემი, რაც რეალურად კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა ქვია. კორუფციასთან ეფექტურ ბრძოლას ჭირდება ეფექტური დამოუკიდებელი მექანიზმი, რომელსაც ექნება რეალური დამოუკიდებლობის გარანტიები, რეალური ფუნქცია, რომ გამოავლინოს და პასუხი მოსთხოვოს კორუფციის ჩამდენებს. ჩვენ გვაქვს ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დამოუკიდებლობას ამ უწყებისა, ის იქნება პარლამენტში მაღალი კვორუმით დანიშნული. ოპოზიციის ამ ნაწილისგან განსხვავებით მაღალ კვორუმს დამოუკიდებლობის გარანტად არ მიიჩნევს ლევან იოსელიანი, თუმცა მოქალაქეებს ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვთ და უჭერენ თუ არა მართველი პარტიის საკანონმდებლო ცვლილებებს მხარს. მაღალი კვორუმით არჩევა ყველა შემთხვევაში არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ ხედავთ, რომ მაღალი კვორუმით არჩევას შემდგომ როგორი გადაწყვეტები მოყვება ხოლმე, როდესაც არის ამ კვორუმის დაყვანა მერე უბრალო უმრავლესობამდე და საბოლოო ჯამში უფრო უარეს თქმა როგორც ხედავთ, გამოსავალი არის ამ შემთხვევაში ისეთი სტრუქტურის შექმნა, რომელსაც ექნება გამაწონასწორებელი ასე ვთქვათ ფუნქცია.
Opoziției critică speculația martorii partei este cu romelici oponentul spiritic. Samușo a jucat pești monetile obaze. Uarist cămisca moa criticăps. Ori speculația suismen te opoziției spridan imis nătșuat romisini. Caerton am procese. Sulia dușa puzlot. Am de nixtizcan olubași arien am procese scan gămicinuli. Da mașin rodesat stauzob maximaluri gămciu valeobit. Cerceuiz proceduras. Rodesat stauzob. Axali structurul irteulis ciamuk alibebas. Romel zahcorul iknem. Zalian nishnolovani funcțiebit. Amis sapirispirot, isini, cuau praldebe bistonit, cu esa ubrebian. Ei, saris, hairidan, mutan, liu argumento, salen sam suharu aris, no, kvehanaši, džerki, bevarse, siseti opozițiuri, partie vikneva tu, armad genlebi, romulistui sas, telim, matis hore, viskan, molobaši, vermoi zebnau, tro, imistui sro, kvehanistui si iuti sodena, sasiketo, sahme, mai zgageto. Anticorupțiuli biuro șekhna, Evrokavshiris 12 punctiani rekomendatsiebis ert-erti nazilia. Kanon proiektis ganxelvas juridiuli komiteti ukve momdevno kviridan daiqebs. Mizan mimartuli sitsrue da dezinformatsia Uakis parkis tragedias paralelurat asiafasebs Kahakaladze gavrtselebul informatsias titkos meries dakhovdebarebul aushi bavshebi moitamben. Kaladzis ganxelebit sportul centr imeči intoxikatsiis faktebi ar dadasturda socialur kselshi gavrtselebuli video zapkhulshia gadaghebuli tskhlis sinjebi ki srul normashia. Rogorc dedakhalakis meri paldebuli var sazogadoebas qoveltvis miwatsodo informatsia Simartle, da, Ovel Twist, Helsegișlit, dezinformații, zgarțelebaș. Ovel Twist, Sazogadoibas, Vetuit, Rialobas, da, Ovel Twist, Vetuit, Simartle. Escola periga, că te buli iho, mizan mi martulat, da, am tuie, sam ubedurebas, am tragedias, romelic, tavzda guatkda, da, romelic, tavzda dam se miho, titeuli. Ravici, am kalakšim schorebi, Adamianis Twist, da, specialurat, manipulireben, აღნიშნული თემით, რომ თითქოს ბავშვების ყოფნის დროს საცურაო აუში ჩაყარეს ქლორი. Ну, არ ვიცი ხა, ამაზე დიდი მავნებლობა, ამაზე დიდი სამარცხვინო რა უნდა იყოს. Პირველ რიგში ჩვენ მოვიკვლიეთ რამდენად ნამდვილად ინფორმაცია იყოს სწორი. Არც ერთ კლინიკაში მათ რეგისტრაცია არ გაუვლიათ. Arts sastrafoshi zari ar fiksirdeba, gvindoda dagvedgina nadula diagnozi da itsqlis mdgomareoba ertmanetan kavshirshi iqo tu ara. Aseti ram ar dasturdeba. Rats shekheba tavat trenerz, romelis izakhis ro tsudat gaxta, mas araertkhel khomia mdgavsi fakti, tavat es adamiani gakhlot individualurat allergiuli adamiani, misi jamtolobis mdgomareoba gakhlot eseti. Shesaumisat სამედიცინო წრეებში თუ მოიკითხავთ, მივხვდებით, რომ ესეთი ადამიანების შემთხვევა ხშირია, როცა ადამიანი ალერგიულია რომელიმე კონკრეტული ალერგენის მიმართ, მას ხშირად შეიძლება განვითარდეს მსგავსი ფაქტი. Რაც შეეხება ბავშვების სამედიცინო დაწესებულებაში მოხვედრას, ეს ფაქტი სიცრუეა და სიმართლეს არ შეესაბამება. Dreso Kahakaladzem Tbilisis gzebis reabilitatsiis protsesi sheamotsma, romelta natsili ukve dasasruls uakhlovdeba. Dedakhalakis ert-ert qvelaze did ubanshi aris gza, sadats 30 tslis ganmelobashi asfaltis safari ar arsebobda. Teimuras pirlis kuchaze samshavi akhla ukve dasrulebuli 1000 kvadratuli metri iphartobis infrastrukturuli samshavobistvis million nakhvarze meti laria dakharchuli. Didi Romshi, Teimuras Pirvelis Kucha, Levis Ganmolobashi, infrastructurulat, ase moutes rigebeligo. Adgilit is Ganapira Zos uprogavda sadat meore harishovanigza, automobilebis gada adgilebis shedegat tsarmoikna. Mosakhleobistvis problemas kminda tsudiamendi da zamtris periodi. Tavar gamziramde misula gruntovani gzis gavlit faktobrivat sheuzlebeligo. Tu uzda hutzeli, uzda ati, albat, ege tu gomareuba iqo, ak mozdroba saertari iqo. Es kargi proiektia, namdvilat, rau, gaguiadvilda, ekha vinca utskhorobt, es gza, rau, zaan dagvekhmareba, ro saxlamde movidet droulat da kargat. Mingreuli, mongreuli iqo da gadasasvleli, gadmosasvleli ar iqo da. Akhla khvtismadlit, qolaperi kargat ari mogvarebuli. Tbilisis merian, did diqomshi, kuchis moctsirgeba aprilshi daiqo. Ხელოვნურად გაკეთებული გრუნტის გზა ჯერ მძიმე ტექნიკით გასწორდა. Დაიყარა ხრეში და 1417 კვადრატულ მეტრზე ეტაპობრივად ასფალტის საფარის დაგება მოხდა. Მოეწყო ტროტუარი. შესრულებული სამუშაოები დღეს თბილისის მერმა კახიკალაძემ დაათვალიერა და თეიმურაზ პირველის ქუჩა ოფიციალურად გახსნა. მნიშვნელოვანია არსებული პროექტი, იმიტომ რომ აქ გზა არ არსებობდა, იყო მხოლოდ
ხელმურად გაკეთებული გრუნტის გზა, რომელიც ძალიან პრობლემას წარმოადგენდა, ეს ყველანაირად მოწესრიგებული არის, გამართული არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა. მინდა მადლობა გადაუხადო საბურთალოს რაიონის გამგებელს, გამგეობის თითოეულ თანამშრომელს. თეიმურას პირველის ქუჩა დიდი დიღმის დასახლებაში ორ მთავარ გამზირს, მირიან მეფისა და დემეტრე თავდადებულის ქუჩებს აკავშირებს. პარალელურად გზების დამაკავშირებელ კვანძზე მოეწყო ეგრეთ წოდებული ნახევარწრე, რომელიც საგზაო მოძრაობას მოაწესრიგებს. ამ გზის მშენებლობა მნიშვნელოვნად იმით იყო, რომ ორ ცენტრალურ დიდი დიღმის ქუჩას თავდადებულს და მირიან მეფეს აკავშირებს ერთმანეთთან. დღეიდან უკვე მოსახლეობას კომფორტულად იქნება გადაადგილების საშუალება, ასევე იქნება მოსახერხებელი რამდენიმე მიმართულებით. პროექტი მიმდინარეობდა 10000 კვადრატულ მეტრ ფართობზე და პროექტის გარემოება შეადგენა 1.5 მილიონი ლარი. გზის სავალ ნაწილზე მოეწყო საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობისთვის განკუთვნილი სპეციალური ზოლი, რომლის საშუალებით დღის განმავლობაში დაახლოებით 60000 მგზავრი გადაადგილდება. გაცხადებულია უკვე, რომ ჩვენ გვაქვს 13 პრობლემური კვანძი, სადაც უნდა მოეწყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი ზოლები, რომ შესაბამისად საბოლოო ჯამში შეიკრას ის 10 ძირითადი ზედტელეფანი, რომელზეც იმოძრავებს 218 მეტრიანი ავტობუსი. შესაბამისად დიდი დიღმის ეს ნაწილი, სადაც მოეწყო საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი ზოლი, არის უმნიშვნელოვანესი და არის ამის შემადგენელი ნაწილი. დიდი ღომში თეიმურას პირველის ქუჩა და ამ გზასთან დაკავშირებული ორი კვანძის ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის 1 მილიონ ნახევარზე მეტი ლარი დაიხარჯა. გზის რეაბილიტაციო სამუშაოები დედაქალაქის მასშტაბით ერთდროულად დაახლოებით 20 ლოკაციაზე მიმდინარეობს. გზის მოწესრიგება ვაჟა-ფშაველასა და რუსთაველის გამზირებზეც იგეგმება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის უცვლელად დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. რეფინანსირების განაკვეთი 11% შეადგენს. ბანკის პრეზიდენტის განმარტებით საქართველოში არსებული ინფლაციის მაღალი მაჩვენებელი მიმდინარე წლის ბოლომდე შენარჩუნდება. კობა გვენეტაძის თქმით, ეროვნული ბანკი მიმდინარე გეოპოლიტიკური ვითარებას, ეკონომიკურ პროცესებსა და საფინანსო ბაზრებს აქტიურად აკვირდება და საჭიროების შემთხვევაში ფასების სტაბილურობის უზრუნველსაყოფად მათ ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს გამოიყენებს. ეროვნული ბანკი 2022 წელს საქართველოში 10%-იან ეკონომიკურ დას პროგნოზირებს. მიმდინარე გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე გაურკვევლობა კვლავ მაღალი რჩება. ამავე დროს ინფლაციის შემცირების რისკებს მისი მიზნობრივი მაჩვენებლიდან ხანგრძლივი პერიოდით გადახრაც აძლიერებს. ინფლაცია იანვარშიც ნაწილობრივ კვლავ მაღალი იქნება, შენარჩუნდება, თუმცა ეტაპობრივ შემცირებას გააგრძელებს და 2023 წლის მეორე ნახევარში მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდება. დღევანდელი გადმოსახედიდან ფიქრობთ, რომ შემდეგი წლის ეკონომიკური ზრდა დაახლოებით 4% იქნება, ხოლო რაც შეეხება 2024 წლიდან დაწყებული უფრო მაღალი ტემპით ზრდა არის მოსალოდნელი. პინარის რიში სუნაკი, დიდი ბრიტანეთის რიგით 57 პრემიერ-მინისტრი, რომელიც უკვე გადავიდა დაუნინგ-სტრიტზე. მესამე თაობის ემიგრანტი, ინდური წარმოშობის 42 წლის პოლიტიკოსი, წელს უკვე მესამე პრემიერია, რომლის კურთხევაც გაერთიანებული სამეფოს მონარქს მოუწია, თუმცა შეიცვალა მონარქიც, რომელიც პრემიერ-მინისტრზე ღარიბია. რიში სუნაკი 720 მილიონი მისი ბიზნესმენის სიმამრის დამსახურებაცაა. დიდი ბრიტანეთის პირველი აზიური წარმომავლობის პრემიერი ინგლისში დაიბადა და ოქსფორდის უნივერსიტეტი დაამთავრა. სტუდენტობის პერიოდში გაიცნო მომავალი მეუღლე აკშატუ მერტი, რომელიც ინდოელი მილიარდერის ქალიშვილია. ყველაზე მდიდარ ბრიტანელ პოლიტიკოსს ახლა ბრიტანეთის ფინანსური პრობლემების მოგვარება მოუწევს. რიში სუნაკმა გაერთიანებული სამეფო ბოლო 40 წლის ყველაზე ღრმა ეკონომიკური კრიზისის ფონზე ჩაიბარა. პატიოსნება და პასუხისმგებლობა, არანაირი ზღაპრები. ლისტრასის თვენახევრიანი მმართველობის შემდეგ სუნაკი მოსახლეობას მეტ პასუხისმგებლობას პირდება. ქვეყანაში ინფლაცია 40-იან მაქსიმუმზეა. როგორ აპირებს ქვეყნის პოლიტიკურ ეკონომიკური კრიზისის დაძლევას გაერთიანებული სამეფოს ახალი და ბოლო ორი საუკუნის განმავლობაში? ყველაზე ახალგაზრდა პრემიერი ჯერ უცნობია, თუმცა ანალიტიკოსები ჯერჯერობით ოპტიმიზმს ინარჩუნებენ. ფიქრობ, ის უფრო დიდხანს დარჩება პრემიერად ვიდრე ტრასი. მისგან ეკონომიკური კატასტროფის გამოწვევის ალბათობა დაბალია. მას რთული გზა აქვს გასავლელი. მას არ სჭირდება იმის გამეორება და თქმა ხომ გეუბნებოდით, როცა ტრასი შეცდა. ყველა ხედავს და იცის, სუნაკი რას გეუბნებოდა.
Sunakis mie progresis mihceva skepticulat ucureben opozițiul partiașii. Dacă scuecniz rigit, ormustă meșut mete premierma Leiboriste bis criticas ahalam bloși pirvalat mausmina. Sadat oponente bis ganhelui sagani misicone batgahta. Conservatorul bi pirvalat gilze ger partiaș cemdeki sam șoblosaganizen. Conservatorul bi macuecniz economica ganat gures. Amistuis minuem sapasuri unda gadai hados. Pocusirebuli var, usaptho energosistemaze, met ganahleba de energiaze. Surs daubrunde iset ministra cabineci, romelice ertiania, romelice cuecana stabilurobasa da gamot stile basmautas. Cenunda davicat, cenisaz robida gava controlot migrațiis limiti. Roca cuecana aset crizisia, cemivalia sazogadue bisclelaze motsladinatele davicua. Mez gava kete jerkide covidistrosta se gava gzele. Cenzalian tulina bija biscada gva moguice, cuecnis economicuri stabilurobisaxadgena. Rishi Sunak is gamarjoba rom istoriulia, amas misi tsarmomavlobats motsmobs. Sunaki pirveli aziali premieria, romelmats Downing Street-ze mtavrobis kabineti chaibara. Garda amisa, pirvalat istoriashi gaertinebuli samfos lideris posts, ikavebs adamiani, romlis konebats britanetis monarkse orjer metia. Misi koneba 700 million girvankas sheadgens. Premieri ramdenime sakhs Kaliforniashi tsplobs. Mokharuli va rom premier ministrad peratkaniani adamiani qovs. Pikropes namdulat kargi წინ გადადგმული ნაბიჯია, ის კარგად გაუმკლავდება ეკონომიკურ საკითხებს. Ვფიქრობ, ჩვენი ეკონომიკა ბევრად უკეთესი გახდება, მაგრამ არ ვიცი როგორ განვითარდება სხვა საკითხები. Sunaks minimum imis garkveva mouzevs ra xteba am kveqanashi. Gasul kuiras randomime kvertsxi viqide, rats am kuirashi daakhlobit 1 puntit gazvirda. Es sigizhea rdze gazvirda. Qolopris pasma moimada. Es khom dziritadi sakvebi produktebia, romelits qovoldghe chirdeba qela ojaqs. Ar vitsi ubralod imedi maqs rom is shezleps am kaosis motsesrigebas, romelits mat sheknes. Slebis განმავლობაში სუნაკი ყველაზე მდიდარ პარლამენტარად ითვლებოდა. Მისი ოჯახი ბრიტანეთში 1960 წელს ჩავიდა. Ის პოლიტიკაში მოსვლამდე ანალიტიკოსი იყო. დაამთავრა ოქსფორდისა და სტენფორდის უნივერსიტეტები. სწორედ სტენფორდში გაიცნო მისი მილიარდელი მეუღლე, რომელთანაც ორი შვილი ყავს. ცნობილია, რომ მისი მეუღლის мама ნარაიანა მურთი ინდოეთში უმსხვილესი IT კომპანიის მფლობელია. Britanetis 57 premier-ministri parlamentis tsevrat 2015 წელს აირჩიეს. Ის კამპანიას უწევდა ევროკავშირიდან ბრიტანეთის გამოსვლის შესახებ რეფერენდუმს. Რიში სუნაკის სერიოზული პოლიტიკური კარიერა სწორედ ბორის ჯონსონის პრემიერობისას დაიწყო, როდესაც 2019 წელს ფინანსთა მინისტრად დაინიშნა. Sunaki ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც პრემიერ-მინისტრის კაბინეტი დატოვა, რასაც მინისტრების გადადგომის სერია მოყვა, რაც ჯონსონის წასვლით დასრულდა. Norvegiaში რუსეთის სპეცსამსახურების აგენტი დააკავეს, რომელიც უნივერსიტეტში მკვლევარად მუშაობდა. დაკავებული პირი 30-დან 40 წლამდე მამაკაცია, რომელიც ნორვეგიაში 2021 წლის შემოდგომაზე ჩავიდა და ჰიბრიდულ საფრთხეებს სწავლობდა. შიდა უსაფრთხოების სამსახური მიიჩნევს, რომ რუსი ეროვნების მოქალაქე ნორვეგიაში მივლინებით ყალბი ბრაზილიური დოკუმენტებით გაგზავნეს. ქვეყნის შიდა უსაფრთხოების სამსახური შიშობს, რომ მამაკაც შეეძლო ისეთი ინფორმაცია შეეგროვებინა, რასაც რუსეთი ნორვეგიის წინააღმდეგ გამოიყენებდა. ჯაშობაში ეჭმიტანილი 4 კვირის ვადით არის დაკავებული. Ამ დროის განმავლობაში სასამართლომ მისი დეპორტაციის საკითხი უნდა გადაწყვიტოს. კრემლი ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ დაკავებულ პირთან კავშირი არ აქვს. Irani masa aminis gardacvalebidan 40 dghis shemdegats kveqanashi arzqdeba saprotesto gamoslobi. Demonstratsia Tehranshi amjirat politsiastan shetakebashi gadaizarda. Demonstrantebis cinaamdeg politsia mtsremsadeni gazi gamoiqena. Aseve vrtsoldeba informatsia rom samartal damtsvorebma aktsiis monatsileebs tsetskhli gauksnes. Dapirispirebis shedegad daugulia 15 adamiani arian dashavebulebits. Kali sitsotskhle tavisupleba sikpili diktatos. Am sitqvebs skandireben Iranis mokhalakheebi aktsiebze. Protesti momdevno კვირებშიც გაგრძელდება. საქართველო კი ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის ემზადება 21 წლამდე ევროპირველობას ქვეყანა რუმინეთთან ერთად მომავალი წლის ზაფხულში უმასპინძლებს. ევროპის ფეხბურთის ჩემპიონატში პირველად იღებს მონაწილეობას საქართველოს ნაკრებიც, რომლის მეტოქეები ბელგიელი, ჰოლანდიელი და პორტუგალიელი ფეხბურთელები იქნებიან. ჩვენი ნაკრები პირველ შეხვედრას 2023 წლის 21 ივნის დინამო არენაზე პორტუგალიის წინააღმდეგ გამართავს. ფინალურ მატჩს კი ბათუმი უმასპინძლებს. 2023 წლის ზაფხულში საქართველოს მასშტაბურ საფეხბურთო ფორუმს უმასპინძლებს. ჩვენი ქვეყნის სამ ქალაქში ევროპის 21 წლამდე ფეხბურთელთა ჩემპიონატი ჩატარდება. Მომავალი ტურნირისთვის მზადება უკვე დაწყებულია, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე სპორტული მიმართულებით. რეკონსტრუქცია მიმდინარეობს თბილისში მიხეილ მესკის და ქუთაისში მდებარე რამაზ შენგელიას სახელობის სტადიონებზე. მოედნის საფარი განახლდება დინამო არენაზე.
ერთადერთი სტადიონი, რომელიც ამ ეტაპზე აბსოლუტურად მზად არის ევროპირველობისთვის, ბათუმი არენა. ცხადია, რომ ჩვენ ნამდვილად გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად წარმატებით ვიასპარეზოთ. ფაქტია ისეც, რომ ჩვენ ქვეყანაში ტარდება, ეს დამატებით მოტივაცია იქნება ჩვენი გუნდისთვის, მოთამაშეებისთვის, გულშემატკივრების მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს ნაკრების გადაიცით, რომ 7 გუნდია, უკვე გარკვეულია ეს გუნდებიც. თბილისში, წყალტუბოში და ბათუმსა და ქობულეთში ცხოვრობენ ეს გუნდები, ყველას სჭირდებათ იზოლირებული საცვლელი ბაზა. შესაბამისად, 4 ახალი საცვლელი ბაზა გვექნება, 2 ბათუმში ლევონის ქუჩაზე, 1 ქობულეთში, 1 წყალტუბოში, აგრეთვე თბილისში არსებული საცვლელი ბაზებიც. ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს 21-წლამდე ნაკრები ა ჯგუფში იასპარეზებს. ჩვენი გუნდი პორტუგალიის, ნიდერლანდებისა და ბელგიის ნაკრებების დამარცხება შეეცდება. საქართველოს ნაკრები ჯგუფური ეტაპის 3-ვე შეხვედრას დინამო არენაზე გამართავს. Პირველ შეხვედრას ქართველი ფეხბურთელები 21 ივნის პორტუგალიის წინააღმდეგ ჩაატარებენ. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენ გვაქვს შანსი, რომ წარმოვაჩინოთ ქართული ფეხბურთი და ნამდვილად არ ვაპირებთ ამ შანსის ხელიდან გაშვებას. წინასწარ რა იმის თქმა პრინციპში რთულია, მაგრამ საერთო ჯამში მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენ წარმატებულად გამოვალთ ამ ევროპის ჩემპიონატზე. ქართველ გულშემატკივარს მომავალ თამაშებზე ინგლისის, გერმანიის, ჩეხეთისა და ისრაელის ნაკრებების ხილვა შეეძლება. ჩემპიონატში არაერთი ცნობილი ფეხბურთელი მიიღებს მონაწილეობას. რა თქმა უნდა, შენ გულშემატკივრის წინაშე ესეთ მეტოქეებთან თამაში და წარმატების მიღწევა და სურვილი უდიდესი მოტივაცია ექნება ყველა ფეხბურთელისთვის. შესაძლებელი არის თქვა, რომ ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები დაეხმაროს? რა თქმა უნდა შესაძლებელი არის და რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი არის, რომ წარმატებით თამაშოთ. როგორც ოქოს ეროვნულმა ნაკრებმა, ისე წარმატებით ითამაშოს 21-მა ნაკრებმა. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე დაგეგმილია 4 მატჩი, 1 მე-4 ფინალი და ა ჯგუფის 3 თამაში. ქუთაისში მდებარე რამაზ შენგელიას სტადიონზე ც ჯგუფის 3 შეხვედრა და 1 მე-4 ფინალი გაიმართება. ბათუმი არენა კი ც ჯგუფის 3 მატჩს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 8 ივლისს ევროპის ჩემპიონატის ფინალს უმასპინძლებს. Და ბოლოს სოფლიო პრემიერა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. კარმინა ბურანა, ეს არის გერმანული ოპერა, რომელსაც ქართულ სცენაზე პუტინის რეჟიმს გამოქცეული რუსი ქორეოგრაფი ილია ჟივოი გააცოცხლებს. წარმოდგენაში ერთდროულად მონაწილეობენ საბალეტო დასი, ოპერის სოლისტები, თეატრის გუნდი და ორკესტრი. ცნობილი გერმანელი კომპოზიტორის კარლ ორფის საოპერო შედევრს 1927 წელს ნაცისტური მთავრობა აკრძალოსაც კი უპირებდა, თუმცა საბოლოოდ ნაწარმოები გადარჩა. კარმინა ბურანას ნახვის შესაძლებლობა კი ქართულ მაყურებელს 3 დღის განმავლობაში 28, 29 და 30 ოქტომბერს ექნება, რის შემდეგაც დასი გასტროლებზე იტალიაში მიემგზავრება. ამდე დამიწერია და რაც თქვენ საუბედუროდ დაგიბეჭდავთ, შეიძლება განადგურდეს. კარმინა ბურანათი კი ჩემი ნაწარმოებების კატალოგი იწყება. ეს სიტყვები გერმანელ კომპოზიტორს კარლ ორფის ეკუთვნის. ნაწარმოებმა წლების განმავლობაში მთელი მსოფლიო მოიცვა. ახლა კი ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე პირველად ცოცხლდება. კანტატა კარმინა ბურანა საბალეტო დასის, ოპერის სოლისტების, თეატრის გუნდისა და ორკესტრის მონაწილეობით პრემიერისთვის ემზადება. ჩემი ოცნება იყო საერთოდ, როდესაც ჩვენ სცენაზე ყოფილიყო ესეთი გუნდთან, ოპერის მომღერლებთან ერთად და ბალეტისთან ერთად დადგმულიყო ესეთი სპექტაკლი. და მიხარია, რომ ეს შედგა, ეს იყო მართალიგითად წინადადება, წამოსული იყო იტალიელი ჩვენი პროდიუსერის მიერ, რობერტო ჯოვანარდის მიერ, რომ ეს სპექტაკლი გაგვეკეთებინა ტურინისათვის. მე ვთვლი, რომ ეს სპექტაკლი დარჩება რეპერტუარში. კარმინა ბურანა პირველად 1927 წელს ფრანკფურტის ოპერაში დაიდგა. ნაცისტური რეჟიმი ნაწარმოებს ტექსტის ეროტიკული ბუნების გამო ეჭვის თვალით უყურებდა, თუმცა საბოლოოდ იგი აღიარეს. კარმინა ბურანა გერმანიაში შექმნილი ნაწარმოებებიდან ყველაზე ცნობილი გახდა. მას შემდეგ არაერთმა ქორეოგრაფმა სხვადასხვა ქვეყნის სცენაზე დადგა. ოპერისა და ბალეტის თეატრში კი ერთმოქმედებიან თანამედროვე ბალეტზე მოწვეული ქორეოგრაფი ილია ჟივოი მუშაობს. This production was created many years. ეს ნაწარმოები შეიქმნა ბევრი წლის წინ. ჩემი მთავარი იდეა და გზავნელი არის ის, რომ ყველაფერი მეტნაკლებად მსგავსია. 1000 წლის წინ და დღეს ხალხი ერთნაირია. გრძნობები იგივეა, მხოლოდ სისტემაა განსხვავებული. და კავშირი წლებს შორის, ანტიკურსა და თანამედროვე შორის, ყველაფერი ერთიანდება ერთ სცენაზე. People are the same.
ნაწარმოები, რომელიც საერთაშორისო კლასიკური რეპერტუარის ნაწილია, სხვადასხვა ფილმების საუნდტრეკებადაც იქცა. მაყურებელი კარგად ნაცნობ კანტატას ორკესტრის შესრულებით, რომელსაც ზაზა აზმაიფარაშვილი ხელმძღვანელობს, ზუსტად ორ დღეში ხილავს. Რაღაცა ნომრები ძალიან პოპულარულია, იმიტომ რომ ბევრ ფილმებშია გამოყენებული და მსმენელი ხო მიხვდება ამ თემებს. ასე რომ ესეთი სინთეზია საბალეტო საოპერო ძალიან საინტერესო. ეს საერთოდ წარმოდგენა უნდა იყოს. საბალეტო არა, წარმოდგენა, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც ბალეტი ისე გადაწყდა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიღებ ამ პროექტში მონაწილეობას. მაყურებელთან შესახვედრად ემზადება დასიც, კანტატა, რომელიც გუნდს, ბალეტს, ორკესტრს და სოლისტებს აერთიანებს სცენაზე მაყურებლისთვის, სასიამოვნო და მისტიურ გარემოს ქმნის. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ ბალეტზე მუშაობა კარმინა გურანაზე, იმიტომ რომ მართლა საერთოდ სხვა ამბავი არის. სცენაზე ვიწევს ყოფნა გუნდის მომღერლებთან ერთად, ოპერის სოლისტებთან ერთად და ძალიან მისტიური გარემო იქნება. კარ ორფის კარმინა ბურანას მსოფლიო პრემიერა ოპერისა და ბალეტის თეატრში 28, 29 და 30 ოქტომბერს შედგება. პრემიერის შემდეგ დასი ბალეტს ტურინის ოპერის თეატრში წარადგენს. ასე იყო დღევანდელი დღე 26 ოქტომბერ და კურიერი 9 საათზე. დარჩით რუსთავიორზე რამდენიმე წუთში ნინო შუბლაძეს ძალიან საინტერესო ხამის კურიერი გელოდებით. ჩვენ კი დღეს ამ თვასულებს მუშაობას ყველამდე გებშთობებით. ნახვამდის. ნახვამდის.